გამარჯობა. ძალიან მიხარია რომ დღეს ერთად ვართ. კიდევ ერთი ლექცია ტარდება ჩვენი პროექტის ფარგლებში, პროექტი ღანი. სიყვარული როგორც განხთობის გზა. ბატონო ლევან, გთხოვთ, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და ძალიან საინტერესო ლექციას ველოდებით. მადლობა. მადლობა წარდგენისთვის და ესეთ თემა არის, რომლის ექსპერტობას ხა დაიკვეხნით ალბათ მარტო სოკრატეც კი ვარა, სოკრატეც ამბობს სიყვარული მე მასწავლო, დიოტი მამო, ქურუმმა ქალმაო და ყვება როგორი შეფასება მისცა ქურუმმა ქალმა სიყვარულს და რა არის სიყვარული, ძალიან საინტერესო დიალოგი მიუძღვნა მთელი ამას პლატონმა და სოკრატე თვითონაც კი ვერ ბედავს თავისი აზრებით თქვას, აი ქურუმი ქალის აზრები მოყავს. მიღაც პირადი გამოცდილება აქვს ამისი. მე ამ თემას უნდა შევეხო, ალბათ ჩემი ასე ვთქვათ, მოკლე და შეზღუდული უნარებით, რა თქმა უნდა და თითოეულ ჩვენგანს საკუთარი დამოკიდებულება აინთება თავის თავში ამ საკითხებთან დაკავშირებით. თუ საერთოდ არაფერზე არ ვლაპარაკობთ, სიცარიელი იქნება, მაგრამ ვიცით რომ რაღაცაზე ვლაპარაკობთ, ხო, სიყვარულზე ვლაპარაკობთ, ღმერთზეც ვლაპარაკობთ, განხთობა ახსენეთ არა სიტყვა. აი ბერძნებს ჰქონდათ ეგეთი განსხვავება არისო ბერძნებთან, ქრისტიანები ვამბობთ რომ ღმერთი არის სიყვარული. როგორც იოანე მახარებელი ამბობს სახარებაში. ბერძნები იტყოდნენ ასეო, ეს უილიამ გათრი ინგლისელი მკვლევარი ამბობს რომ სიყვარული არის ღმერთი. ანუ რა გაგებით? აღმოაჩინე რაღაც სტიქია არის. სიყვარული დაარქვი, ამას ეროსი დაარქვი, სხვადასხვა სახელი დაარქვი, აგაპე რა, სხვადასხვა სახელები აქვს ბერძნულში სიყვარულს. რაც სტიქია, რომელიც არ ბერდება, ყველა თაობაში მეორდება. და ღმერთია ესე იგი, სიყვარული ღმერთი. თუ არ ბერდება და ყველა თაობაში მეორდება და ინტენსივობას არ კარგავს, ესე იგი არ ექვემდებარება დროის პრინციპს, არა, დრო არ ცვეთს მას. ანუ ღმერთია, ეს სტიქია არის ღმერთი. ეს არის შეცდომას პიროვნული არის. შეიძლება მე გააპიროვნო და დაარქვა აფროდიტე ან ეროსი ან ამას სხვა სახელი, მაგრამ ღმერთი ამ გაგებით. რა სტატუსი აქვს აი ამ ღმერთს, ხო? რა არის ეს სიყვარული? როგორი ნიუანსები აქვს ამ სიყვარულს? თუ ბერძნები გამიჯნავდნენ ერთმანეთსაგან, მაგალითად ზეციური აფროდიტე და მიწიერი აფროდიტე, ანუ სხვადასხვა რანგის სიყვარულებია, ზეციური, რაც უფრო ამაღლებული სიყვარული და უფრო დაბალი რანგის სიყვარული. მე რა სტატუსი აქვს ამ სიყვარულს, ზოგადად ეს ფსიქოლოგიური კატეგორია და მარტო ადამიანს ეხება, თუ რაღაცა მეტაფიზიკური თუ კოსმიური კატეგორია არის. ამასაც ფიქრობდნენ ბერძნები. მაგალითად, პირველი ფილოსოფიური ჩაფიქრება რომ დაიწყეს, მილესის სკოლა ქვია ამას. იქ თქვენს რომ მატერიალისტებს ეძახიან, მაშინ არ იყო ეს ტერმინი რა თქმა უნდა, მაგრამ აი რა არის სამყაროს საწყისი, ზოგმა თქვა წყალია, ზოგმა თქვა ცეცხლია, ზოგმა თქვა ეს აპეირონია, რაღაც განუსაზღვრელი ნივთიერება, რაღაც რომელსაც არც ვიცით რა არის და თავის ფორმებს იღებს, ხან ცეცხლს, ხან წყალს, ხან მიწას. ზოგმა თქვა ჰაერია, მაგრამ გამოჩნდა ემპედოკლე ფილოსოფოსი, რომელსაც თქვა რომ გარდა ამისა, ამ როცა ვასახელებს ჩვენ სტიქიებს, უნდა იყოს კიდე რაღაცა სხვა ძალები, რომლებიც ამ სტიქიებს ან კრავს, ან განაშორებს და თქვა რომ აი კოსმიური სიყვარული და კოსმიური სიძულვილი არსებობს, რაც სტრობას დაუნგრევია სიყვარულს უშენებია, თუმცა კოსმიურად რომ გაიაზრო, რაღაცები კრავს ერთმანეთს, რაღაცები აშორებს, რაც ეს დიდი კოსმიური სტიქიები. აი ესეთი ღრმა ჩაფიქრება იყო უკვე ადრეულ ხანებში კაცობრიობის, ახლა ჩვენ რაც ვიცით რა ჩაწერილია, მე უფრო მეტად ბერძნული კულტურა ვიცი და ამიტომ ბერძნებზე შემიძლია ვთქვა რომ აი როცა აკეთებ იერარქიას მაგალითად ოლიმპოს მთაზე და ყავს იქ ღმერთები, აფროდიტე სიყვარულის ღმერთია, ხო ეროსია. აი ეროსი არის აფროდიტეს პატარა ბიჭია, რომელიც ემსახურება და დავალებებს აძლევს აფროდიტე ეროსს რომ შეაყვაროს მაგალითად მედეას იასონი გაგიჟებამდე და მე რაც გინდა ისქნას მედეამ ამ სიყვარულისთვის, არა? აი ეს აფროდიტეს სტატუსი რა არის? თუ მთავარი ღმერთია, ყველაფერზე მეტია, სამართლიანობაზე მეტია აფროდიტე, მაშინ რა მოხდება? სამართლიანობაზე მაღლა თუ დავაყენე, აი სიყვარული ღმერთია. მაგრამ სამართლიანობა რა ღმერთი არ არის? სიბრძნე ღმერთი არ არის? ერთგულება ღმერთი არ არის? აი ესეც ხო ღმერთია, ესეც ხო არ იცვლება, რა? და ამათ შორის იერარქია გასაკეთებელი აუცილებლად, იმიტომ რომ ვერ იტყვი რომ იცი რა, ცოლი მოვიყვანე დაუშვათ, ოჯახი მყავს, მაგრამ ეხლა აფროდიტე შემიჩნდა ისევ და ვიღაც სხვა ქალისკენ მინდა წასვლა. სხვა ქალი მინდა, ეხლა გადავიყვარო ჩემი ცოლი და სხვა ქალი მინდა. აფროდიტე არ აქვს ღმერთი, ქალღმერთმა ესე მიბრძანა. უკაცრავად, მაგრამ სხვა ქალღმერთიც არსებობს. ჰერა არსებობს მაგალითად, რომელიც ოჯახური ერთგულების დამცველი არის. და ეხლა შენ აფროდიტეს ჰერას უპირისპირებ, ესე იგი მე უნდა დავადგინო იერარქია, რომელი ფორმა მაღლა დავაყენო, ჰერა თუ აფროდიტე? რომელი ფორმა მაღლა დავაყენო, ჰერა თუ აფროდიტე? ნიშნავენია, იმიტომ რომ
ეს არ არის ფსიქოლოგიური კითხვა მარტო, რომ ვიღაცისთვის არა, ვიღაცას აპროტე. არ არის ფსიქოლოგია, ესა სოციოლოგიური, პოლიტიკური კითხვა არის. პოლისი ქალაქია, ხო? სამოქალაქო კითხვა არის. შენ თუ დააყენე აპროტე უფრო მაღლა, ქალაქი დაინგრევა. ოჯახები დაინგრევა, ოჯახები დაინგრევა, ქალაქები დაინგრევა. ამიტომ ხვდები, რომ რაციონალურად შეუძლებელია აპროტე ჰერაზე მაღლა იდეს. აპროტემ შეგაყვარა, აპროტემ მოგაყვანა ცოლი ოჯახი შეგაქმნევინა, მაგრამ მე არის რომ დაიცვა ეს ოჯახი და იმ სტიქიას უნდა მისდიო, რომელიც ამ ოჯახს იცავს და მაშინ შედგება ქალაქიც. შენ თუ აპროტეს გაყევი, მაშინ ერთხელ გაყვები, მეორედ გაყვები და დაიშლება ყველაფერი, ქაოსი იქნება. ქაოსი არ შეიძლება მართავდეს. პოლისი არის კოსმოსი. კოსმოსი რო შედგეს როგორც კოსმოსი, ამიტომ ჰერა უფრო მაღლა უნდა დააყენო ვიდრე აპროტე. სამართლიანობა, ვიკე, ან ათენა მაგალითად სიბნის ქალღმერთი, ამ ზევსი, რომელიც იცავს სამართლიანობას, რა თქმა უნდა, ეროსზე მაღლა დგას. უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, რომ საზოგადოება შედგეს. ანუ თავისი სტატუსი აქვს. ესეც ღმერთია, მაგრამ არის ღმერთი ღვთიურ ძალებს შორის არის რაღაც იერარქია და უკვე უძველესი მითოლოგია ამ იერარქიას ადგენს. თუმცა, რა თქმა უნდა, არის მომენტები, რომ ზევსიც ვერ უძლებს ეროსის შემოტევას და მის წინაშე უძლური ხდება ხოლმე, ხანდახან და ბოროტებებს ჩაიდენს ხოლმე. ესეც არის გარკვეული ხიფათის განცდა ამ ეროსის სტიქიაში. შეიძლება დაგიმორჩილოს და თუ არ გააკონტროლო თავის დროზე, თავისთავად ცუდი კი არ არის, მაგრამ აი ისე ანგარიშმიუცემლად არ დაგიმორჩილოს, მე შეიძლება ცუდი რაღაცა მოყვეს ამას. აი ეს დაფიქრება, ფილოსოფიური დაფიქრებაც იყო სიყვარულზე, მის სხვადასხვა გამოვლენებაზე, აი მიუძღვნა ამ თემას, ასე ვთქვათ, აი სიყვარული სავსეა ფილოსოფია მთლიანად პლატონის და ამ თემას მიუძღვნა მთელი დიალოგი. რა ქვია ამ დიალოგს ხარ გავახსენებთ? ვახსენე უკვე. საუბრის დასაწყისში დიოტიმა. რომელ დიალოგშია ხარ გავხსნეს დიოტიმა? ნადიმი, ეგეთი დიალოგი აქვს პლატონს. ნადიმი სიმპოზიუმი. პოტიონარი სასმისი არა, ეს დალევასთან დაკავშირებულია პინო. და სიმპოზიუმი ერთად სვავთ. სიმპოზიუმი ერთად დალევას ნიშნავს. და სოკრატე მოხვდება ამ საღამოზე. აგათონმა მოიგო დრამატული შეჯიბრება, მისმა დრამამ აიღო პირველი ადგილი, გამართა დიდი სუფრა და სოკრატე მოხვდება ამ სუფრაზე და ჩათვლიან, მოდი რა ხან სოკრატე გვიზის ახლა სუფრაზე, მიუძღვნათ ეს სუფრა არა გართობას, არამედ რამე თემატურ საუბარს, რამე საინტერესო მნიშვნელოვან თემაზე და მოდი ავირჩიოთ სიყვარული. ეროსი, რა არის ეროსი? და სოკრატე ბოლოს სიტყვას და ძალიან საინტერესო არის სიტყვა, პარადოქსული. ყველა აქებს ეროს, მის სილამაზეს, მის სინათლე, სილამაზე, ახალგაზრდობა, რაც ყველაფერ ამას აკავშირებს ეროსთან და უცებ სოკრატე ლაპარაკობს, რომ ისიც რა თქვენ არ გესმით, რო იწყებთ ლაპარაკს, უნდა დაფიქრდეთ არსზე სიტყვის, რა არის ეროსი? ეროსი ხო მისწრაფებაა და რა არის მისწრაფებული, ვინც სავსეა თუ ვინც ნაკლულია? ვინც სავსეა თუ ვინც ნაკლულია, ვინა მისწრაფებული? რა თქმა უნდა, ნაკლულია. რითი არის ეროსი ნაკლული? რისკენ არის მისწრაფებული? სილამაზისკენ. ესე იგი როგორია ეროსი? ლამაზია თუ მახინჯი? ბატონო, მახინჯი. 100% მახინჯი, ანუ უბრალოდ სიმახინჯე თუ არა აქვს, ვერ იქნება მისწრაფებული. მაშინ იქნება თვითკმარი. და თუ ეროსი არის მისწრაფებული, ესე იგი მახინჯია. მაგრამ მთლიანად მახინჯი რო იყოს, მაშინ ვერც გაიგებდა რა არის სილამაზე. ანუ თან სილამაზის მარცვალს ატარებს თავისთავში, მაგრამ ნაკლულად ატარებს. ამიტომ თან მისწრაფებულია ესმის რა არის სილამაზე და რა უნდა. თან კიდე ნაკლულია და სულ მისწრაფებული და მისწრაფებული. აი ესე რაღაცა საინტერესო ტერმინოლოგიური ანალიზი ჩაატარა ჯერ სოკრატემ. და ამის მერე გადავიდა ეროსი რა არის? ეროსი არის ლამაზ მახინჯი. სიღარიბის და სიმდიდრის შვილი არის. ეს სიღარიბე და სიმდიდრე შეუღლდნენ და დაბადეს ეროსი. თან დიდარია, თან ესმის საითკენ უნდა იყოს მისწრაფებული. თან მისწრაფებული, იმიტომ რომ ის აკლია, რისკენსაა მისწრაფებული. აი ესეთი უცნაური ძალა არის ეროსი და თქოს აი ადამიანის სული ეგეთი არის. ირლანდიელი პოეტი ამბობს, უილიამ ბატლერ იეიტსი. Our soul is love and perpetual farewell. ჩვენი სული არის თვითონ სიყვარული და მუდმივი ნახვამდის. იმიტომ რომ შეიძლება გაგდის ხოლმე სიყვარული და მე ისევ მოგიცავს სულს არ შეუულია სიყვარულის გარეშე. რაცით უნდა იყოს ეს მისწრაფებული. თვითონ ჩვენი სული არისო სიყვარული ეს ირლანდიელი პოეტი ამბობს. მას აი აქ უნდა დაადგინო მაშინ რა არის რისკენ ვართ მისწრაფებული და რა გვაკლია და არის თუ არა ამ მისწრაფებებში იერარქია. და პლატონი აქ ამბობს რომ ხო ეს იერარქია არის. იმიტომ რომ თავიდან ჩვენ ვიწყებთ ფიზიკურ სიყვარულს, ფიზიკურად რაღაცა მოგწონს, ფიზიკურად სხეული მოგწონს, ეროტიული რაღაც განცდა გაქვს სხვა ადამიანის სხეულის სილამაზის მიმართ. მაგრამ მე დაადგენ რომ სილამაზე ყველა სხეულში სილამაზის პრინციპი
არის ერთი, ანუ ეს ზოგადი პრინციპია, რაც ყველა სხეულს ალამაზებს და მე თვითონ ადიხარ უფრო მაღალ დონეზე და იმ ზოგად პრინციპზე ფიქრობ უკვე ინტელექტუალურად, რაღაც იმას ის ზოგადი პრინციპი უფრო ტრანსცენდირებს თითოეულ სხეულს. ერთ სხეულთან კი არ დაკავშირებული, ტრანსცენდირებს, ან უფრო აღმატებულია, ვიდრე ფიზიკურია ერთის მხრივ, იმიტომ რომ ყველა ფიზიკურ სხეულში არის დანახვადი, მაგრამ მეორეს მხრივ აღმატებულია. მე იმასაც კი შენიშნავ, რომ აი ამ სილამაზის ფიზიკურ იდეას ვერც ერთი სხეული ბოლომდე ვერ ჩამოეკიდება. რაც ამბობ კოსმეტიკა იხმარო, დაბერდება ადამიანი და ვეღარ არის ესეთ ლამაზი. როგორც ახალგაზრდობაში იყო და ამიტომ ვერ ეპოტინები რა, ვერ შეირგებ ამას, ვერ მოიხელთებ ბოლო-ბოლო. მაგრამ ხო არის ისეთი სილამაზეები, სხვანაირი ტიპის სილამაზეები, რომელიც მოხელთება შეიძლება. რა ტიპის სილამაზე შეიძლება იყოს, რომელიც მოხელთება შეიძლება. აი მაგალითად რა არის, რომ ადამიანს აქვს კიდე სილამაზე აქვს გარეგნული, მაგრამ აი გარეგნული სილამაზე აქვს ადამიანს, მაგრამ ეგოისტია, ამპარტავანი, ცუდი მანერების, ეგოისტი, აი როგორ გითხრა, ტოქსიკური ადამიანია ხან, ენერგოვამპირია, ძალიან ლამაზი მაგალითად რა, მაგრამ აღარ შეგიძლია ერთ-ერთი კარგად იყავი მასთან ნაკლები კიდე და მე სულს გიხუთავს რა, აღარ შეგიძლია ასეთამენ ურთიერთობა. ცუდი ხასიათი აქვს რა, ენერგოვამპირიც ცუდი ხასიათის რაღაც უკიდურესი გამოვლინებაა. მაგრამ ხედავ რა, აი არსებობს კიდე შინაგანი ლამაზი ხასიათი. აი სოკრატე უშნო იყო გარეგნულად თითქოს. მაგრამ როგორც კი დაელაპარაკებდი სოკრატეს, ყველა უნდა რა ლამაზია სოკრატე, ლამაზდებოდა შენს თვალწინ. დათო თაშხიაში არის ნანო შავყელაშვილი, ხო ეს ვით შეუყარდება დათო თაშხიას მე და ისეთი სილამაზე ქონდა ეს ავტორი ყვება, მომყოლი ყვება, რომ უბრალოდ ირაკლი ხურციძეს მონაყოლია ხო იქ იმ ნაწარმოებში. ეგრევე მაშინ სილამაზეს ვერ დაინახავდიო, რომ დაიწყებდა საუბარსო ურთიერთობასო, მე ნელ-ნელა ლამაზდებოდა შენს თვალწინ. რაღაც აგეთი იდეა, ანუ ხასიათი ალამაზებს ადამიანს. ეხლა ვნახოთ ხასიათი. როგორი ხასიათი სილამაზე? შენარჩუნებადია თუ შეუნარჩუნებელი? ისეთივე უკონტროლოა ჩვენგან, როგორც გარეგნული სილამაზე? თუ შეიძლება ჩვენ შევინარჩუნოთ აი ხასიათი სილამაზე შეიძლება შევინარჩუნოთ, შენზეა დამოკიდებული. აი მოვიღოთ თვისება მაგალითად სტუმართმოყვარეობა. შეიძლება ბავშვობაში სტუმართმოყვარე იყო და პლანშეტი გააგდო ხელიდან და სტუმარს შეეგებო, შენთვის დიდი მნიშვნელობა ქონდა მოგება იმ თამაშის და ბული ამოიგლიჯეს, სანამ გადადეს პლანშეტი, მაგრამ იცი რომ სტუმარს უნდა შეეგებო, ხო? ეს ღირსეული საქციელი ჩაიდინა ბავშვმა, 7 წლის ბავშვმა. იგივე შეიძლება გააკეთოს 97 წლის კაცმა, რომელსაც სუსტია იმდენად, რომ სტუმარი მოვიდა და საწოლიდან წამოწიოს მარტო თავის ძალიან უჭირს ეს, მაგრამ მაინც გააკეთებს და გაუღიმებს, იმიტომ რომ ეს არის სტუმართმოყრული ვალი. ერთი და იგივე ჩაიდინეს ორივე. ამას არ აქვს ასაკი. ეს სილამაზე, ეს სტუმართმოყვარეობის მაგალითად სათნოების სილამაზე, ხო? ყველა ასაკი შეიძლება მისი პრაქტიცირება. ყველა ასაკი შეიძლება იმონაწილეობა მასში. ფიზიკურ სილამაზში ვერ იმონაწილეობ ყოველთვის და ამ სილამაზში ყოველთვის იმონაწილეობა. ანუ ამაღდი უფრო, ხო? დაინახე სხვა რანგის სილამაზე, რომელიც უკვე შენ კონტროლში არის. მაგრამ ხა ავიღოთ სხვა დაფიქრება კიდევ უფრო შორს მიდის პლატონი და ამას. იცი რა? პრინციპში ყველა ესეთი სულიერი სილამაზის რასაც ვეძახით ჩვენ, ეს რას ნიშნავს? თითოეული ესეთი ლამაზი ადამიანი მონაწილეობს რაღაც ამ იდეაში სილამაზის. უფრო მაღალია კიდევ ვიდრე თითოეულ კონკრეტულ კაში გამოვლენილი. ესე იგი ჩვენ უნდა მივიდეთ რაღაც უხილავ ენერგიამდე სილამაზის, აი სულის სილამაზის, უხილავ ენერგიამდე, რაღაც უხილავ იდეამდე, რომელიც შეგვიძლია შევიყვაროთ და დავინახავთ რამხელა მიმზიდველობა აქვს ამას. ჩავისახავთ სიყვარულს ამ სილამაზის მიმართ, ამ უხილავი სიყვარულის წყაროს მიმართ. და რატო თუ შევიყვარებთ, ჩავისახავთ კიდეც ამ სიყვარულს. და თუ ჩავისახავთ, მაშინ რას თუ ჩაისახავ გულში რაღაცას რას იზამე, იმას დაბადებ კიდეც, არა? ანუ პლატონი ასწავლის, რომ ჩვენ არ მხოლოდ უნდა დავინახოთ სილამაზს და შევიყვაროთ, არამედ ჩავისახოთ ეს სილამაზე გულში და დავბადოთ კიდეც. აი შთამაგონებელი წყარო უნდა იყოს, ამიტომ ეს სილამაზის იდეა პლატონის აზრით, სილამაზის ენერგია, რა. ეს იდეა ის კი არა რაღაცა სპეკულაცია, სტერილური ფიქრი რაღაცაზე, არის ესა ჩართულობა, რაღაც ჩართულობა და მისწრაფება. მთელი შენი არსებით შეყვარება რაღაცის, აი ენერგიით, აზარტით, ასე ვთქვათ, მთელი გულით და სულით. და თუ ასეთ შეიყვარებ, მაშინ ჩაისახავ კიდეც. მარტივ მაგალითს გეტყვით, აი სპორტსმენი რო ხდება სპორტსმენი და იწყებს სექციაზე სიარულს, ანუ ფეხბურთის სექციაზე, რატო? იმიტომ რომ ნახა მესის ფინტი ნახა მაგალითად და გაგიჟდა კი რა ბავშვია მესის ფინტზე და მეც მინდა ეგეთი რაღაც გავაკეთო. გავარდა ეზოში და დაიწყო ამის მცდელობები.
რაღაცა გამოდის, რაღაც არ გამოდის. მე პრობლემა შენიშნეს, გინდა სექციაში კი მინდა ფეხბურთზე და შეიყვანეს ფეხბურთზე და იქ ვარჯიშობს, იმიტომ რომ ის დანათის ეს იდეა, რომ აი მე მესივით მინდა ვითამაშო, ის პინტი მინდა გავაკეთო და არ იღლება. კი იღლება, მაგრამ სასიამოვნოდ იღლება, იმიტომ რომ უხარია იმ ენერგიის ქვეშ აკეთებს ამ ყველაფერს და მე დაბადებს კიდეც ამ პინტს. რაღაც ვარჯიშის პერიოდში ჩამოყალიბდა დაბადებს ამ პინტს. ეხლა მე ეს სპორტზე გადავიტანე ანალოგიისთვის, მაგრამ მსგავსი არის პლატონთანაც, რომ შენ თუ ხედავ იმ სილამაზე, შენ დაბადებ ამას. დაბადებ ამ სილამაზე შენ ქმედებაში. შენ ქმედებაში და არა მარტო ქმედებაში, შენს თხზულებაში დაწერ რაღაცას, ლექსს დაწერ. ან ყველაზე მაღალი რაც პლატონი ფიქრობს, რომ რაც შეიძლება დაწერო აი ამ ჩასახვით ამ იდეის, რა არის თქვენი აზრით? პლატონი ძალიან პოლიტიკური მოაზროვნე იყო და ამიტომ გეუბნებით, ძალიან პოლიტიკურად აზროვნებდა, ხო? პოლისი ქალაქია და რა არის ყველაზე მაღალი გამოვლენა სიყვარულის დაბადების შენ გულში? ხოდა? კანონები. აი კარგი და სამართლიანი კანონები დაბადო შენი ქალაქისთვის. ესაა ყველაზე მაღალი გამოვლენა, რომ შეიყვარა ეს სილამაზის იდეა. ამ კანონებით გააბედნიერებ თაობებს, ათასობით და 10,000 ადამიანს განგზობილად. ის კანონები ხო იმოქმედებს ქალაქში მე და სამართლიანი კარგი ურთიერთობის გარანტი იქნება იმ ქალაქში, არა? და კიდე მეც ამბობს, ამაზე შორს მიდის, მე დიოტი, ეს ყველაფერს დიოტი მალაპარაკობს, ქურუმი ქალი. და სოკრატეს ეუბნება, ამაზე შორსაც გეტყვიო. ის კი არა შემბადებო სილამაზესო. არა, სილამაზე შენზე მეტი არისო. შენ გონია რომ შემბადებს სილამაზე, სილამაზე გბადებს შენო. სილამაზეში იბადები შენო. ესეთი უცნაურია. გაგახსენებთ აი ბიბლიაში ეგეთ ნათქვამი რომ მეორე დაბადება არსებობს ადამიანისო. სადაა ეს მეორე დაბადება ადამიანის? ხო არ გახსოვთ? ბატონო? კი ბატონო, ზეციური დაბადება სულიწმინდაში დაბადება ასე ამბობს, ხო? ესე უნება ნიკოდემოს, რომ მეორე დაბადება სულიწმინდაში. სულიწმინდა გბადებს შენ მეორედ. აი ხა პლატონთან გავს ეს იდეა, პლატონის იდეა ამას. მე არ ვამბობ იგივეა, მაგრამ გავს, აი უფრო დიადი რაღაცა, სილამაზე, რომელიც უკვდავი სილამაზის იდეა გბადებს შენ. თან გამარადიულებს, აი ეს მარადიული ხდები, როცა შენ აი მარადიულ ამ სილამაზში დაბადებ რაღაცას. მარადიული დაბადე შენ. პლატონთან ზოგადად გამშვალულია მთელი მისი ფილოსოფია ამითი და ის ამბობს, რომ ფილოსოფოსი ის არის, ვინც შეიყვარებს ამ ზეციურ სილამაზეებს, ამ იდეალურ ფორმებს, სამყაროს გაიგებს მათ და შეიყვარებს და ნოსტალგიასაც ლაპარაკობს. აი სიყვარული და ნოსტალგია ერთად არის პლატონთან. პლატონის აზრით ეს უკვე ქრისტიანობაში არ არის ასე, მაგრამ აი პლატონთან ასეთი მომენტია, რომ მას გონია, რომ რახან ეს მონატრებული ვართ იმ იდეებს, და იქ უკვე ვიყავით ჩვენ ოდესღაც. იქიდან ჩამოვარდნილები ვარ და ჩვენი ძველი სახლი გვენატრება. ეგეთი ლოგიკა აქვს პლატონს. ამიტომ ეს ეროსი არის ნოსტალგია ამაღლებულის მიმართ, ამ ამაღლებული იდეალურის მიმართ, რომელიც ნაღდი არის, უფრო მეტად ნაღდია, ვიდრე ფიზიკური გამოვლენებები. ჩვენი შოთა რუსთაველიც მაგას ამბობს, რომ ტარიელი ბედს წყევლის ასე ვთქვათ, რომ ეხ რატო არა ვარ ფილოსოფოსიო, პირდაპირ შემიყვარდებოდაო ღმერთის გონებაში არსებული ეს გვარნი ზენანიო, მაგრამ არა ვარ რომ სამწუხაროდ ეგ შორტკატი არ ამაქო, ასე ვთქვათ, რომ ცუდი სიტყვა ხო, ეხლა თვალთ არ უხდება რუსთაველს, მაგრამ პირდაპირ მიცდომა არ ამაქვს ამ იდეებთან, მე მჭირდება მიწიერი სიყვარული, რომელიც ბაძავს იმას. მაგრამ ამიტომ ბევრი რაღაც უნდა გადავიტანო ტკივილი, რასაც ფილოსოფოსი ასე არ გადაიტანდა. ფილოსოფოსს პირდაპირ ექნებოდა ეს წოდომა და ბედნიერება, უცებ მყისიერი უშუალო ბედნიერება ექნებოდა, აღარ დაჭირებოდა ამდენი ბრძოლა, ამდენი თავგადასავლების გადატანა, ამდენი რისკების გაწევა, რაც მე მჭირდებაო ტარიელი ამას, არა? აი ძალიან საინტერესოა ეს მისწრაფება აქედან იქეთ არის პლატონთან. იქედან აქეთ მოსწრაფება არ არის. ანუ ღმერთი თუ სილამაზე და სიკეთე არის ღმერთი, ის ჩემს მიმართ მოსწრაფებული არა, მანვე არც მიცის. აი არისტოტელესთან გავსი იდეა, რომ არისტოტელესთან სიკეთე არ არის მთავარი, უბრალოდ მთავარ პრინციპად სიკეთე კი არ ყავს გამოყვანილი. გამოყვანილი ყავს უძრავი მამოძრავებელი, რაც გონება, რომელიც თავის თავს ფიქრობს, სრულყოფილი გონება. და სრულყოფილი გონება, რომელიც თავის თავს ფიქრობს და ყველაფერი იცის, თავის გარდა არაფერი არ იცის. იმიტომ რომ რო იცოდეს სხვა რამე ის არასრულყოფილი იქნება, რაც არა თავისი თავია. ამიტომ არასრულყოფილის ცოდნა მასაც გაარასრულყოფილებს. ის თვითკმარი, იმიტომ არის რომ მარტო თავის თავი იცის. ამიტომ არისტოტელეს ღმერთიც და არც პლატონის ღმერთი, სიკეთე და არც არისტოტელეს ღმერთი ადამიანის მიმართ მომართული არა, მან არ გვიცის ჩვენ. ესაა პრობლემა, ასე ვთქვათ, ქრისტიანები ამაში ხედავდნენ პრობლემას, ეს არა ის ღმერთი არისტოტელეს უძრავ მომოძრავებლის მიმართ ვერ ილოცებთ. კათარზისი უფრო არის შეძრწუნება. შეძრწუნები ელდა შეძრწუნება და თანაგრძნობის განცდა, რომელიც იწვევს მე შენში ამ კათარზის დრამატული სანახაობის ნახვის მერე.
და რა იწევს ამ ელდას? შენ ხედავ რომ ადამიანი აყვა რაღაცა საბედისწერო ვნებას და ამან დაღუპა ეს ადამიანი. მედეა მაგალითად აყვა შურისძიების ვნებას და დაიღუპა მედეა. და ამან ეს ელდას იწევს და თან თანაგზნობას და გამოდიხარ თეატრიდან და თქოს აი ამ ასეთი ვნებებისგან განწმენდილი უნდა იყო. უფრო კარგი ადამიანი უნდა გამოხვიდე თეატრიდან, რომ შენთან არ მოგიცვას ამ ვნებებმა. ამიტომ გარკვეულწილად კი უფრო რაციონალური ხდები შეიძლება თეატრალური სანახაობის მიერ და მეტი კონტროლის უნარი გაქვს საკუთარი ვნებების, აი პათეთიური ნაწილის, აი ვნებითი ნაწილი შენი არსების. არის ინტელექტუალური ნაწილი, რაციონალური, არის ვნებითი ნაწილი და რაციონალურად უნდა მართოს ვნებითი ნაწილი. ამიტომ თეატრალური სანახაობა გეხმარება, რომ უფრო ქმედითად გააკეთო ეს. არისტოტელე უცნაურად ამბობს, რომ შენ უნდა მართო შენი ვნებითი ნაწილი დემოკრატიულად და არა ტირანიულად. მე ხა ხელი რო ავწიე ტირანიულად მართე ჩემი ხელი, იმიტომ რომ აი არც ვკითხე არაფერი ავწიე ხელი. მაგრამ ნაყინიჭამე რომ მეუნევა ჩემი ორგანიზმი, შენი ვნებითი ნაწილი და მე ფეხბურთი მაქვს სათამაშო და მოსაგები მაქვს მატჩი და ვიცი ნაყინი რო შევჭამო, უშო დამძიმდები და ისე კარგად ვერ ვირბენ დაუშვა. ხო? მე კი არ შეგჭამ. არა, მე უხსნი მას დემოკრატიულად, ვესაუბრები ჩემ ნებას. იცი რა, მე რო ეხა შენ შეგჭამო, მე რო ხა დაგყვე შენ. მე კარგად ფეხბურთს ვერ ვითამაშებ. მე ჩემ მეგობრები დამაყვადრიან, რატო ვერ დარბიხარ ისე სწრაფად. შენს არ მოგეწონება რომ მაჩს წააგებ. და ამიტომ შეგჭება ის სიამოვნება და მე ხო ჯობია რომ არ დაგემორჩიო, კი ჯობია. აი დემოკრატიულად დაველაპარაკე ჩემ ნებას და დავაშოშმინე. რაც თავთანდილი აკეთებს რუსთაველთან ოსკაუსანში თავის გულს რო ელაპარაკება გულო აი ეხა დაწყნარი ეხა ეს გაკეთე დემოკრატიულად მართავს შეაგონებს ანუ ეს რაციონალური არარაციონალური საწყისი თქვა არარაციონალური არა რაციონალური შეგონებების ესმის თუ აუხსნი კარგად ხანდახან ერთბაშით არ ესის მაგრამ აი კიდე წასდება მე კიდე შეაჩერებ და ბოლო შეაჩერებ ტოლსტოის აქვს უყვარელი ეს მაგალითი რომ ეტლიო მიაჭენებს რომ რავალცხენიანი ეტლიო და კი აჩერებ, მაგრამ ეგრევე არ ჩერდებაო, მაგრამ კიდე და მე გაჩერდებაო. ეს რატომ მოიყანე ეს არის ხო, აი რაციონალობა კი კავშირში არის ალბათ. მაგრამ აი არისტოტელეს არის მე ფილოსოფოსს თუ ემსგავსება უძრავ მომძრავებელს ამ თვითმკმარ ინტელექტს. მაშინ ის უფრო თვითმკმარი ხდება თვითონაც და სხვები აღარ ჭირდება, მეგობარი აღარ ჭირდება უკვე. თავის შეკეტილად ბედნიერი იქნება მაშინ, ხო? არისტოტელეს კი მაგრამ ასე ხო მეგობრობის დაკარგავს ადამიანი და მეგობრობის სათნოებას რა გავუყოთო მაშინ და ამაზე პასუხი არ მაქვს ეხაო მე სხვა დროს ვიმიჟელოთო მაგრამ სხვა დროს მსჯელობა არ გვაქვს აი პრობლემა არ არის აი ასე თეოლოგიაში როცა მონადაა მარტო რაღაცა მიუმართავი თვითკმარი ღმერთი ის არ არის შენსკენ მოსწრაფებული ხო ეს ღმერთს ეროსი არ აქვს უკვე სილამაზეს თვითონ ეროსი არ აქვს ეროსი გაქვს შენ რომელიც მისწრაფებული ხარ აი სრულყოფილისკენ და სრულყოფილზე არაფერსკენ არაა მისწრაფებული აი ეს პარადოქსი რომ გამოდის რომ რაღაც შეიძლება ყველაზე მეტად რომ განვითარდე და ღმერთს დავემსგავსო, მაშინ მე თვითონაც ბაიყუში მონადა გავხდები და სხვები აღარ დამჭირდება. და როგორღაა მაშინ, აბა ხო ადამიანის სიმდიდრეს, ადამიანის სიხარულს, ბედნიერებას შეადგენს ურთიერთობა და აი ღმერთს ემსგავსები და ურთიერთობასაც კარგავ, და ღმერთი ურთიერთობითი არ არის. არც არისტოტელეს, არც პლატონთან. აი შემოდის აი ქრისტიანობაში თვითონ ღმერთი არის სამება. ღმერთი არის ურთიერთობა. ურთიერთობის აუცილებლობაა სამებაში, არა? ღმერთი მარადიულად სამებაა, ამიტომ მარადიულად მასში არის ურთიერთობა. როგორი ურთიერთობა? სიყვარულის ურთიერთობა. ღმერთი იმიტომაა სიყვარული, რომ მარტო ის კი არა, რომ ისაა წყარო ჩვენი მისწრაფების მის მიმართ. თავის თავში სიყვარულია, ამიტომ თავის თავში ურთიერთობაა, სამება არის. პლატონთან არისტოტელეს სამების გაგება არ იყო. იქ მონადაა იქ. და მონადას, როგორ თქვა, შენ კი მაგნიტურად გიზიდავს სიყვარულით. არასრულყოფილი სრულყოფილი, მაგრამ თავის თავში სიყვარულია და შენ უყვარხარ ამას ვერ იტყვი. ქრისტიანობაში ქრისტიანული თვითონ ღმერთი არის ურთიერთ სიყვარულის თეოლოგია. გადავედი რაღაც უცებ ქრისტიანობაზე მინდა და გადავსულიყო, მაგრამ უცებ ასე გადავედი არისტოტელედან კონტრასტი გამეკეთებინა. ხო ეს დანიშნულია ღმერთი არის სიყვარული, ხო ღმერთი არის სიყვარული ქრისტიანობა ამბობენ სიყვარული არის ღმერთი კი არა ღმერთი არის სიყვარული ღმერთი პიროვნებად აღიქვა უკვე ღმერთს და ისთან შემქმნელია არც არისტოტელესთან არც პლატონთან ღმერთი შემქმნელი არაა სიკეთის იდეა ასე ვთქვათ არ ქმნის თავისი ნებელობით სამყაროს არც არისტოტელესთან უძრავი მომძრაველი თავისი ნებელობით არ ქმნის სამყაროს სამყარო მარადიულად არის როგორიც არის ქრისტიანობაში ღმერთი ქმნის სამყაროს და რასაც ქმნის ის იცის კიდეც რაც იცის მასზე ზრუნავს კიდეც
აქ არის აი ორხრივი ურთიერთობა, ორხრივობა. მარტო შენ კი არა ხარ მისკენ მისწრაფებული, არამედ პირიქით ის უფრო არის შენსკენ მოსწრაფებული. შენ რომ მასზე არ ფიქრობ, ის შენზე მაინც ფიქრობს. აი ეს ორმაგი სიყვარული არის ქრისტიანობაში მთავარი, არა? ეს ჯერ კიდევ ბიბლიური იდეა, ბიბლიური მთავარი შეგონება რა არის ბიბლიაში, ძოლახთქმაში უბრალოდ აღქმა სხვა არის და აღთქმა სხვა არის, ხო? აღქმა არის აღვიქვაო რაღაცას, ანუ გრძნობ რაღაცას, მესმის რამე და აღთქმა არის პირობა. აი ძოლახთქმაში რა არის მთავარი ცნება? მთავარი ცნება არა, მცნება. რა არის ძოლახთქმაში მთავარი მცნება? ორ-ერთი მთავარი ცნება ქვია მას. კი ბატონო? და? ხო, შეიყვარე უფალი ღმერთი შენი და არ არის კვალიფიკაცია როგორ შეიყვარო და მსგავსი ამისი, არა იგივე მსგავსი ამისი და მოყვასი როგორც შენი თავი. ღმერთზე არ არის როგორც შენი თავი, ღმერთზე შეიყვარე ღმერთი, ანუ უსასრულოდ უპირობოდა. მოყვასი მინიმუმ როგორც შენი თავი მაინც. ანუ იდეალი არის მოყვასი შეიყვარე როგორც შენი თავი. და ფაქტობრივად მთელი ეს 10 მცნება, დანარჩენი ყველა მცნება ამ ორზეა ჩამოკიდებული, იმიტომ რომ პრინციპში აღარ არის საჭირო ილაპარაკო რომ არ გინდოდეს შენი მოყვასის ცოლი, არ გინდოდეს შენი მოყვასის ქონება, არ მოკლა შენი მოყვასი, არ მოპარო, ცილი არ დაწამო. თუ გიყვარს, როგორც შენი თავი, ამას არ გაუკეთებ. აი ესეთი მომენტი არა? აი ეს ორ-ერთი სიყვარულზე აგებული და ფაქტობრივად ეს ხდება უკვე სიყვარული. არა გრძნობა, არა უბრალოდ გრძნობა, აი მე ვიგრძენი ღმერთის მიმართ სიყვარული კი არა, ვიგრძენი არა, შენ ვალდებული ხარ, მოვალეობა შეიყვარე, ვალდებულება შეიყვარე შენი მოყვასი, შეიყვარე ღმერთი, გევალება. სიყვარული როგორც ვალდებულების იდეა შემოვიდა. ერთად საინტერესო რომ აი ქრისტიანობაში არის დაცემის და მარტო ქრისტიანობაში ბიბლიურ ტრადიციაში არის დაცემის იდეა, რომ ადამიანი დაეცა. დიდი კატასტროფა განიცადა პირველმა ადამიანმა და ევამ კატასტროფა განიცადა, სადაც ჩამოვარდნენ რაღაცა სტატუსიდან. ეს არა უბრალოდ კარგად იყვნენ რაღაც ჰონოლულზე ისვენებდნენ პინაკოლადას სვავდნენ და მე ეხაც უფრო ცუდ კლიმატურ პირობებში არიან და ვეღარ ისვენებენ. ეს არ არის, შინაგანი რაღაც დარღვევა მოხდა. რა იყო შინაგანი დარღვევა? ვამბობთ რომ ღმერთმა გააგდო ადამი და ევა 60-დან. სინოში ადამმა და ევამ გააგდეს ღმერთი 60-დან. იქნებით სრული, როგორც იქნებით სრულყოფილიო თუ შეჭამთ ამ ნაყოფსო და ბატონო ღმერთს ამსგავსებით, ხო რა უთრო, ღმერთის გარეშე ღმერთები იქნებითო, ანუ თვითკმარები იქნებითო. და ადამმა დაუპირს, მოდი ჩვენ ვიყოთ ბედნიერები ღმერთის გარეშე, გავაგდოთ ღმერთი და ვიქნებით ბედნიერები. აი ეს იყო კატასტროფა, დიდი კატასტროფა მოხდა მათ შინაგან სამყაროში. დარღვევა რაღაცა. ამ დარღვევის შედეგია, რომ ადამიანები გაეგოისტდნენ, ერთმანეთთანაც ვეღარ იყვნენ უკვე ის იმ მოდელით ურთიერთობის, რომელიც ღმერთმა ჩაუდომათ, რომ მოდელი არის სამების მოდელი, რომ როგორც ჩვენ სამების პირებს უყვართ ერთმანეთის, ადამიანებსაც ერთმანეთი უყვარდათ, ასე უანგაროდ. ერთმანეთზე ფიქრობდნენ და ეს როცა გაეგოისტა ადამიანი, ღმერთიც კი გაგდებაც კი მოინდომა თავის ბედნიერებიდან, ასე ერთმანეთის მიმართაც გაცივდა და გაეგოისტდნენ ადამიანები. ამდაგვარი იდეა, დიდი დარღვევა მოხდა. ეს ბიბლიური მეტაფორა არის როგორ თქვა, გამოცხადებით მიიღო, ხო, მოსემ ეს მეტაფორა ჩამოვარდნის ჭამის და ჩამოვარდნის, მაგრამ ასახავს ონტოლოგიურ რაღაც ახალ სტატუსს, ცუდ სტატუსს ადამიანის, რომ ადამიანის უფრო ეადვილება, ეხა ეგოისტური ქმედება, ცუდის გაკეთება ვიდრე კარგის. პლატონს ასე ღრმად არ აქვს დანახული, არც არისტოტელეს. ისინი ხედავენ, რომ ცუდის გაკეთება უფრო გვიადვილდება, მაგრამ ამას ფიქრობენ, რომ ამის თვითონ ადამიანური ძალებითაც შეიძლება ამის მოვლა. პლატონი ამბობს, რომ ფილოსოფიურ ცხოვრებას დაიწყებ, გადალახავ ამას და კი მშვენიერება ძნელია და შეასრულებ ამ მშვენიერებას. არისტოტელე ამბობს, რომ ჩვეულებები უნდა განივითარო კი სიკეთის მიმართ და ჩვეულებაში რომ გაგიჯდება სიკეთე, მე ადვილად გააკეთებ და გადალახავ ამ ბოროტისკენ გაქაჩუ ჩვას, ასე ვთქვათ, ბოროტის სტიქიის ინერციას. მაგრამ ქრისტიანობას პლატონის და არისტოტელეც ვერ ხვდებიან, რომ უფრო ღრმა არის დაცემა, ვიდრე მათ წარმოუდგენიათ. აი ეს დიდი კატასტროფა მოხდა, კატასტროფის შედეგებს ვატარებთ. და აი ეს კატასტროფა რაღაცნაირად ისტორიის მანძილზე, ბიბლიური ისტორიის მანძილზე თანდათანობით აი თითქოს ამ კატასტროფიდან გამოვიდეს კაცობრიობა, თუნდა თავის ვერ გამოვა, წინასწარმეტყველები ჭირდებათ, ეს საჯულები ჭირდებათ, მთელი ისტორია მტკივნეული უნდა გაიარონ. საბოლოოდ განკაცება არის ის, რაც მხოლოდ შეძლებს ამ წყლის განკურნებას. პირველი ცნება რა მისცა ღმერთმა ჩამოვარდნილ კაცობრიობას?
10 წლებამდეზე ადრე. რა უთხრა ადამიანს? გამრავლდით. რა არის ეს გამრავლდით? გამრავლდით კი არა, უბრალოდ გამრავლდით და დედამიწა დაასახლეთ. ეს არ არის მარტო ესე. გამრავლდით ეს არის მოწოდება, რომ გადალახეთ თქვენი ეგოიზმი. გამრავლდით რა შეიძლება? შვილი თუ გყავს, შენ მაშინ ნორმალური მშობელი თუ ხარ, შვილს მაინც იყარებ საკუთარ თავზე მეტად. ან იდეა არის, რომ ვიღაცა უნდა შეიყვარო საკუთარ თავზე მეტად და ვიღაცას უნდა იზრუნო. მაშინ ცხოვრობ სამების სიყვარულის კანონით. ამ კანონით თუ არ ცხოვრობ და ლუციფერის ეგოისტური კანონით ცხოვრობ, მაშინ დაიღუპები, მაგრამ შვილის ყოლა შენ გაძლევს აი პერსპექტივას, რომ ვიღაცა მაინც ბუნებრივად ადვილად გიყვარდება საკუთარ თავზე მეტად. ნორმალური მშობელი თუ არის. და უხარია, რომ თავისი წარუმატებლობის ხარჯეთს შვილი წარმატებული იყოს და თავისი ჯანმრთელობის გარდა შვილი ჯანმრთელი იყოს, მშობლის ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი დამოკიდებულება არის. და ეს უკვე არის აი სამების მოდელი არის, რომ შენ სხვა სიყვარებ, შენ თავზე მეტად სხვაზე ხარ მიმართული. ამიტომ გამრავლდით ეს იდეა აქვს, რომ ადამიანს გაახსენდეს სამოთხეში როგორი მდგომარეობა იყო. თუნდაც თავის ოჯახის საზღვრებში და თავის შვილის მიმართ მარტო ჯერჯერობით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მოდელი აქ არის. ამიტომ გამრავლდით ეს არის აი დაბრუნება აი ჩამოვარდნილი მდგომარეობის გადადგმული ნაბიჯი. აი გამოთქმაც ხო არის, რომ თუ არავინ არ გიყვარსო საკუთარ თავს მეტადო, ეგეც ცხოვრებას თუ საკუთარ ცხოვრებაზე მეტად, სიცოცხლეზე მეტად ვერავის ან ვერაფერს ვერ შეიყვარებო, ეგეც სიცოცხლეს აზრი არ აქვს. მართლა რაღაცა ხონდა შექმნას შენ ისეთ ფასო რაღაცა შეიყვარო შენ სიცოცხლეში, რომ სიცოცხლეზე მეტად შეიყვარო. ეს არის აი ქრისტიანობაში კიდევ უფრო შორს წავიდა ეს მომენტი. ქრისტიანობაში არის აი საინტერესოა აი ქრისტიანი მოაზროვნეები ასხოვებენ სხვადასხვა ტიპის სიყვარულს. ძალიან კაი ნაშრომი აქვს ამაზე. კლაივ სტეიპს ლუისი არის გაგიათ ალბათ ეს ნარნიის ქრონიკები შეიძლება წაკითხულიც აქვს. ეს 30 წლის ფილოლოგი იყო, კლასიკოს ფილოლოგი, რომელიც 30 წლისა მოექცა ქრისტიანობაზე, ეს კლაივ სტეიპს ლუისი და მე წერდა აპოლოგეტურ ნაშრომებსაც ქრისტიანობაზე და ასევე მხატვრულ ნაწარმოებსაც ზღაპრებს ბავშვებისთვის და ასე, აი ნარნიის ქრონიკები საბავშვო ზღაპრებია. და ერთი ნაშრომი დაწერილი 4 სიყვარული. და აი 4 სიყვარული ბერძნულ 4 სიტყვას იხილავს. სტორგე არის ეს როცა აი ოჯახის წევრებს ერთმანეთი უყვართ. ნუ უჭირდებათ ერთმანეთი და უყვართ კიდეც ერთმანეთი და აი უპირობოდ უყვართ რა. აი დასრო ძმა უყვარს მაგალითად და ერთი ინგლისურ ფილმში იყო რომ ეს ცოლი ცუდად მოექცევა უღალატებს წავა და გაუბედურებს ამ ბიჭს და ეს ამშვიდებს და მე შენ მანამდეც მიყვარდიო სანამ დავიბადებოდიო დაეუნება თავის ძმას. მართლა ისეთი განცდა აქვს რომ დაბადებამდეც კი მიყვარდიო, შეუძლებელი არ მიყვარდიო. აი ეგეთი დაძმური, ეგეთი ოჯახური სიყვარული სტორგე ურთიერთთან საჭიროებით ერთმანეთთან კი გვიყვარს უპირობოდ რაღაცნაირად ერთმანეთს. მაგრამ ესეც შეიძლება აი სტორგე სიყვარული შეიძლება დაცურდეს თავისი დანიშნულებიდან და მაგალითად შენ თუ მარტო შენი ოჯახი ეგ გიყვარს ეგრე და სამართლიანობას არას დაუდევს სამართლიანობას. მაშინ შეიძლება გაირყვნას ესეთი სიყვარულიც. ბიბლიაში არის ეგეთი მღვდელმთავარია ელი არის ქართულად მეგონი და თავის შვილები იმიტომ დაისჯება ღმერთისგან რომ საკუთარი შვილებიო ჩემზე მეტად შეიყვარეო ღმერთიანობა. ზრუნავს თავის შვილებზე რა ძალიან მაგრად ზრუნავს, მაგრამ არ ამხელს ხოლმე, როცა ესენი რაღაც სულად იქცევიან, არ ამხელს. იობმა პირიქით გაუძლო ამ გამოცდას, ხო? იობს ეუნება ეს ღმერთს ეუნება ეს წინააღმდგომი, რომ იობი იმიტომ არის შენი ერთგულიო, რომ კაი შვილები ყავს და ესა, აბა წაართვი შვილები, ეგრევე დაკარგავ შენ ერთგულებს. არა, იობმა მაინც არ დაკარგა, მაგრამ ელი მღვდელმთავარი იყო, მოეთხოვებოდა თავისი შვილები ემხილა და თავის შვილები ცუდად იქცეოდნენ, თავშებულად ცხოვრობდნენ რაღაცა და ეს არ ამხელდა, იმიტომ რომ უყვარდა თავის შვილები. და ამ სიყვარულის გამო, რომელიც აცდა იმ უფრო მაღალ დანიშნულებას, ესეთი სასჯელი მიიღო და საშინელი სასჯელი ამ ელიმ. ანუ კი ეს სტორგე დიდი განცდა და კარგი განცდა, რა თქმა უნდა და პავლე მოციქული ამბობს ამაზე, რომ საკუთარი ოჯახის წევრები თუ არ გიყვარსო, წარმართზე უარესი გამختار ხარო და რჯული დაგივიწყებიო. საკუთარი ოჯახის წევრებიდან იწყებ, მაგრამ ეს ოჯახის წევრების სიყვარული, ეს სტორგეც უნდა იყოს რაღაც აი უფრო დიდი სხივის ქვეშ. და თუ აცდა ამ სხივს, მაშინ აი შეიძლება პრობლემა იყოს ესეც. სხვა სიყვარული არის ძალიან ამაღლებული ტიპის სიყვარული, ფილია ქვია მას. ფილია არის მეგობრების სიყვარული, პრეფერენციული მეგობრული სიყვარული. აი ის კი არა ოჯახის წევრი, კი ბატონო, ოჯახის წევრი აი ავტომატურად გიყვარს რა. ყველა არ თქვია სიტყვა. ჰომეროს ილიადაში არის ეგეთი მომენტი, როცა
აგამემნონს ჭირდება დახმარება თავისი სხვა მხედართმთავრების რა ბერძენი მხედართმთავრების იქ ოდისეუსის იქ ნესტორის იქ ამისი და ყველანი მოვიდნენ მასთან დაუძახა და ისინი მოვიდნენ როგორც აი დაძახების შედეგად მოვიდნენ ასე ვთქვათ აი მეფეს უჭირდა უნდა მიეხმაროთ და მენელაოსიო დაძახებას არ დაჭირდა ავტომატურად მივიდა სიტყვა ავტომატურია გამოყვანილი იმიტომ რომ ძმა იყო ან მენელაოსი თან შეზრდილია რაღაც ისე რომ მისი ნაწილია თქოს ორგანიზმის ორგანულად მივიდა მასთან ავტომატურად მივიდა მენელაოსი აგამემნონთან აი ეს არის ძმობა, მაგრამ წარმოგიდგენთ რომ ესეთ დონეზე აიყვანო მეგობრობა. შეარჩიო მეგობარი რაღაცა ის საერთო ინტერესით, საერთო რაღაცა სიქველე, სიკეთეები მოგეწონათ, რაღაცა დიდი ლიტერატურა მოგწონთ ერთად, ღირსეულის აქციელი რაღაცა და შეგიყვარდა ეს ადამიანი, აირჩიე და ძმა უმტკიცესი ძმობისა გახდა შენთვის. აი ეს ფილია, დიდი სიყვარული. აი რაც ტარიელს და ავთანდილს აქვს მაგალითად, ან ბიბლიური არის იონათანი და დავითი. აი იონათანი დავითი იონათანს ჩემი სიყვარული შენს მიმართო ქალის მიმართ სიყვარულზეც მეტიაო ანუ ეროტიულ სიყვარულზე მეტი სიყვარული მაქვს ეს რაც ფილია სიყვარული როცა ეს აი იძმობ ადამიანს რაღაცნაირად აი თან ეს უნდა იყოს აგებული სიქველეზე არისტოტელეც ამბობს ამაზე რომ ნამდვილი მეგობრობაო ბიზნეს ინტერესზე არ დადგებაო იმიტომ ბიზნეს ინტერესები მალე იცვლებაო შეიძლება რაღაცა ბიზნესი ახლა ყვავის და ახლა ამ ტიპთან ხარ მეგობრულ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ერთად მდიდრდებით ამ ბიზნესით, არა? მაგრამ მე ის პროდუქტი შეიძლება გაუფასურდეს და ის პიროვნება აღარ გაკმაყოფილებს. ხა სხვასთან უნდა დაამყარო კავშირი, კონტაქტები და ასე შემდეგ. მაგრამ სიქველე თუ გაერთიანებთ, ის სიქველე ყველგან ერთნაირი არის, ყოველთვის არ ძოლდება არასდროს და ასეთი მეგობრობა მდგრადი იქნება. იმიტომ თვითონ ის ფასეულობა, რის გამოც ხარ მასთან მეგობარი, ის არის მდგრადი ფასეულობა, უცვლელი ფასეულობა. აი ეს ფილია ძალიან დიდი რამე არის. პრეფერენციული მეგობრობა, ასე ვთქვა, აი არჩევითი მეგობრობა. მე ავირჩიე ეს ადამიანი, მინდა გავხადო ჩემი ძმასავით, ჩემი დასავით, რა ვიცი. ასმათი და ტარელის ურთიერთობა ეროტიული არ არის, მაგრამ აი ესეთი ფილია არის მათ შორისაც და ყმობა არ არის მხოლოდ ის ასმათი კი არა, მონურად კი არა მორჩილება ტარელს, ის თავისუფალი არის. ერთი ცეცხლი ვაქნადები, ერთად ვეძებთ ნესტანს და მე შენი დასეძახის ტარელი ასმას და არა ყმას ან რაღაცა რა. როგორი და პრეფერენციულად, ანუ ერთ ფასეულობაში არის. მაგრამ ფილიაც შეიძლება მოწყდეს აი უფრო მაღალ რამეს. აი ფილიაც უნდა იყოს ჭეშმარიტებაზე აგებული. ფილიაც თუ მოწყდა ჭეშმარიტებას, შეიძლება ცუდი რამე მოხდეს. შეიძლება რაღაც უსამართლობაში გადაიზარდოს. ნუ ეროტიული სიყვარული არის. ბიბლია მაგალითად ეროტიულ სიყვარულზე ფაქტურად არც ლაპარაკობს. პრეფერენციულ ეროტიულ სიყვარულზე. ეროტიული სიყვარული სხვადასხვანაირი არის. არის ეროტიული სიყვარული უბრალოდ აი სექსუალური ნდომა. მაგრამ არის მართლა არის სხვა ტიპის სიყვარული. ეს სექსუალური ნდომა ვერ იტყვი ეს ამ ღვთიურია, ეს რაღაც ცხოველური არის. გამრავლებისთვის შეიძლება არ ვიცი. მაგრამ არის კიდევ უფრო მაღალი ეროსი. აი რუსთაველი რასაც ამბობს, მიჯნურობა, ხო? სიყვარულში ჩავარდნა რო არის ინგლისური გამოთქვა. Fall in love. Fall in love არ არის სექსუალური ნდომა. შეიძლება fall in love იყო და როგორ გითხარით? ეს არ არის რაღაცა პრაქტიკული ან სექსუალური ნდომა საერთოდ. ეს არის რაღაც კონკრეტული ის ადამიანი, ისე შეგიყვარდა, რომ სხვა არავინ არ გინდა. ანუ რა უცნაურია, აი რუსთავმა ეს ფასეულობა ასეთი კონკრეტული ადამიანის, მაინც ნესტანი და არა სხვა ვინმე. არა მე ლიბიდოს დაკმაყოფილებისთვის და რაღაცა. არა ეს არაფერი, ეს სიძვაა, ეს სხვა რაღაცა. იგი სხვა, იგი სიძვა სხვა, ხო? არა ეს უცნაური რაღაც ღვთიური საჩუქარია, რომ ამ ადამიანში დაინახე რაღაცა ისეთი სილამაზე, რაც მარტო შენ დაინახე ასე და შენ შეგიყვარდა და სხვა არა ამაში დაინახე. რო არის გამოთქვა ვარდისფერი სათვალებით უყურებდი მაშინ და ეხა ჩოვლებთ, ეხა უყურებ როგორც არა ეგრე კი არა, პირიქით. ვარდისფერი სათვალები რაც გეგონა შენ, ისა ზუსტად აი ნამდვილი ხედვა. ეხლა ჩვეულებრივი ხედვა, როცა ვერ დაინახე ეს ადამიანი იმ შუქში. ეს წავიდა ის მადლი, რომელშიც შეგეძლო დაგენახა ეს ადამიანი, აი იმ სილამაზე, რომელიც ნაღდათ მისი არის. აი იმ მომენტში იმიტომ შეგიყვარდა, რომ აი ღვთიური ხედვა გაგეხსნა ამ ადამიანზე, აი ღვთიური ჩანაფიქრი დაინახე ამ ადამიანზე და ამიტომ შეგიყვარდა ეს ადამიანი. ესაა ის ვარდისფერი, ის ვარდისფერი სათვალე ნამდვილია და არა ვარდისფერი სათვალე ტყუილია. აი შედარებისთვის გეტყვით რა. არ მოგნატრებიათ რომ რაღაცა მუსიკისთვის მოგესმინა, აი საყვარელი მელოდიისთვის მონატრებით და იმ მონატრების ველში რომ მოусმენ ამ მუსიკას, სულ სხვანაირად იღებს შენი გული ამას. ამ ფილმს რომ მოინატრებ რა, აი ეხლა უნდა ვნახო ბრეივჰარტი, ეხლა თუ არ ვნახე გავგიჟდები და
გათიშე ტელეფონი და ჩართე და აი ხა ნახე ეს ბრეივჰარტი ბოლომდე და აი მოვიდა შევიდა ძარღვებში ასე ვთქვათ რა. აი რაღაცა ასეთ ველში არის რომ შეგიყვარდება ადამიანი. აი რაღაც დაინახავ იმ ენერგიას, იმ ღვთიურ ჩანაფიქს ამ ადამიანს და ეს რომანტიკული სიყვარული რასაც ქვია, ხო? Fall in love რომანტიკული. რაც ბიბლიაში ამაზე ლაპარაკი არ არის, მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, ეს ფასეული არ არის. უბრალოდ ბიბლიის იმ კონტექსტში ამაზე არ იყო ბიბლია წარმოიდგინე როგორც ტექსტი არის ებრაელი ერის გადარჩენა ამ ისტორიულ კატაკლიზმებში რაღაცა სხვა რაღაცებია და მე სულის ხსნაზეა იქ ლაპარაკი. მთავარი ქრისტეს მოსვლა სულის ხსნა არის და ამიტომ ეროტიულ სიყვარულზე, რომანტიკულ სიყვარულზე არ არის აქცენტი გადატანილი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბიბლია მას უარყოფს ან ამუნათებს ან ცუდად თვლის. არა, უბრალოდ ეს იმ ინტერესში არ არის. არა, გამოჩნდა მე ეს ინტერესია რა. თვითონ ქრისტიანობაში შემოვიდა ეს ინტერესი და ქრისტიანობაში უკვე ქორწილის საიდუმლო გაგებული იქნა, რომ ეს გულწრფელი თავისუფალი, ასე ვთქვათ, გულწრფელი და ურთიერთობითი სიყვარულის შედეგად უნდა იყოს. აი რუსთაველი ამას ამბობს, ნამდვილი ქორწილი არის, როცა გულწრფელად უყვართ ერთმანეთი და თავისუფალი ერთობა არის ორი სულის და არა ძალტანებითი ან გარიგებითი. გარიგებითი ქორწილი ამაზე ნაკლებია, ასე ვთქვათ. აი ნამდვილი გულწრფელი სიყვარულით ქორწილი არის ისაც ღმერთს უნდა რუსთაველი რაც ამბობს. ერთადერთი ძოლახმაშია რომ მაინც რახილი უნდა და რახილის მიმართ შეიძლება რაღაც რომანტიკული განცდები ქონდეს, მაგრამ არ არის სხვასაზე გამოკვეთილად არ არის. შეიძლება ერთადერთი არის აი რომანტიკულ-ეროტიული სიყვარული აღწერილი ქება-ქებათაში სოლომონის. მაგრამ იქაც ეს არის დანახული როგორც ებრაელებთან, ისე ქრისტიანებთან, როგორც სიმბოლო ღმერთის და ადამიანის სიყვარულის. ძირითადად ახლა ეს პრეფერენციული სიყვარული მაინც ნეგატიურ ხარეს სახეს უფრო იღებს ბიბლიაში, მაგალითად დავითს ბეთეს ბაროში ეს შეუყვარდა და ქმარს წართვა სოლი ფაქტიურად და ეს ისეთი დამანგრეველი სტიქია რა რაღაცნაირად ეს ეროსი და შეყვარება. როგორც მაგალითად ჰაგიოგრაფიაში, სადაც კი ეროსი და შეყვარება, რომანტიკული შეყვარება შემოდის, რაღაც ნეგატივი ხდება, რომ აშოტ კურაპალტი ცოლს ღალატებს ვიღაც სხვა დიაცის გამო და რაღაც აი უფრო ცუდი თვალი დანახვა არის ამის. იმიტომ რომ ქორწილი იგულისხმება, რომ გარიგებით არის, რა თქმა უნდა. რაც კი, ამიტომ რომანტიკული სიყვარული არსებითად უნდა შეეწინააღმდეგოს ამას. თუ გარიგებითა, იქ არ ყოფილა ეს რომანტიკული სიყვარული და ეს ორი სტიქია, გარიგებით დაქორწინება და სამოქალაქო აქტი და სამოქალაქო და ეკლესიური აქტი და ეს სტიქია შეყვარების დაპირისპირებაშია. რუსთაველმა ეს ორივე გაერთიანა, თქვა ეს ერთად უნდა იყოს. შეყვარებას უნდა მოყვეს ცოლქრობა. და რევოლუცია რუსთაველის ეგ არის, რომ ეს ორი სტიქია რაც გავაერთიანოთ რა, რატომ უნდა დავაპირისპიროთ საერთოდ. და თანამედროვეობაც ეგრე არის. თანამედროვეობა ამ ლოგიკით მუშაობს ქრისტიანობაშიც, რომ რომელი ქრისტიანი ეპისკოპოსი ან მღვდელი ან კათოლიკე ან პროტესტანტი ან მართლმადიდებელი გეტყვის, რომ იცი რა, გარიგებითი ქორწილი უკეთესია, ვიდრე გულწრფელად რომ შეუყვარდებოდ ერთმანეთი. მაგრამ აი ეს რომანტიკული სიყვარული, მიუხედავად ასეთი ამაღლებულია, ასეთი ლამაზია, ღვთიურია, მზიმსდელად სიყვარულისად, მის შენგან დანერგულისად ნესტანირას ამბობს, არა? მთელი სოფლიო ლიტერატურა ამაზე აგებული. ესეც კი, ეს სიყვარულიც კი არის სახიფათო, თუ უფრო მაღალ პრინციპებს არ დაექვემდებარება, ასე ვთქვათ. იმიტომ რომანტიკულმა სიყვარულმა შეიძლება ბოროტებაზეც კი ბიძგოს. ამ სიყვარულის გადარჩენა შეიძლება კვლელობა ჩაგადენინოს, თვითკვლელობა ჩაგადენინოს, ან ორივეს ერთად ჩაადინოს თვითკვლელობა. იაპონიაში ეგ თვითკვლელობის კულტურა, როცა შეყვარებულები თავს იკლავენ ერთად. არ არის ეს კარგი და სწორი. ამიტომ თავის თავში არ უნდა ჩაიკეტოს ეს. მე არის ეს ეროტიულ რომანტიკული სიყვარული. ხანდახან გადაიძება ხოლმე შეიძლება რაღაცაში ვეღარ იტანენ ერთმანეთს უკან, რა ვერ სცილდებიან ერთმანეთს და რაღაცა ესეთი სიზულ სიყვარულითი ურთიერთობა, როცა ვერც ტოვებენ ერთმანეთს და ვერც ძლებენ ერთმანეთთან რაღაცნაირად. აი ესეთი ტოქსიკური ურთიერთობა შეიძლება დაიბადოს, მხოლოდ ამაზე თუ იქნება გადართული ადამიანები. ამიტომ ეს რომანტიკული სიყვარული, როგორც ეს ღვთიური ბიძგი, არის კიდევ უფრო მეტისთვის, რომ ადამიანები აი გაკეთილშობილდნენ, ღმერთისკენ წავიდნენ, ვისგანაც არის ეს სიყვარული, მის მიმართ წავიდნენ. აი ამიტომ თან არის ეგეთი მომენტი, რომ ის რისთვისაც ეფიცებიან ერთმანეთს შეყვარებულები, შეიძლება კირკეგორიანს, იმიტომაც ეფიცებიანო, რომ გზნობენო, რომ ეს შეიძლება წავიდესო. ამიტომ ეგ ფიცით გავაჩეროთო. ხანდა შეურჩენილი შეიძლება იყოს. ბიძგია, დიდი ღვთიურია, მაგრამ ამიტომ მარტო იმაზე ჩაკეტვა არ შეიძლება.
იგივე ტარილენესანი დანაშაულს არიდენენ რომანტიკული სიყვარულის გადარჩენისთვის, უდანაშაულო ხარაშას კლავენ არა. ამიტომ რაღაცა დემონური არის ამაში, რაღაც სახიფათო ამ სტიქიაში. მაგრამ თავსა კრძალავს ლაღი ნესტანზე რო ამბობს ასმათი, ანუ რაღაცა არის ნესტანში რაღაცა სახიფათო. ის ამ სიყვარულის გადარჩენის ყველაფერზე წამსვლელია. როგორ манипуლირებს ტარიელი, აი ეს გააკეთე, ის მოკალი, ეს გააკეთე. რატო? იმიტომ რომ გადარჩეს ეს სიყვარული, ჩვენ გადავარჩენს ეროსი. ხაი ეს 4 სიყვარული, ეს 3 სიყვარული თქვი, მაგრამ ეს 3 სიყვარული არის ის, რასაც კი ჭირდება ასე ვთქვათ, გაკონტროლებას და უფრო მაღალი სიყვარულით შუქზე დანახვა. გითხარით, აი რუსთაველთანაც ხო არის ეგეთი მომენტი, რომ რომანტიკულ სიყვარულზე მაღლა რა სიყვარული დგას? სიყვარული ჭეშმარიტების მიმართ. მაგალითად, თინათინი მზად არის, რომ გაწიროს ავთანდილის სიყვარულიც კი ოღონდ გაიგოს, ვინ არის უცხო მოყმე. ვერ ვიქნები შენთან ბედნიერი, სანამ არ გამოვიკოლევ ამას. აი ჭეშმარიტების ძიება უფრო მაღლა რო დგას, გარკვეულია და პირადი ბედნიერებაც კი, რომელიც მოყვება ამ რომანტიკულ სიყვარულს. ან ავთანდილოსთან ახავს ტარიელს როგორ უჭირს, თინათინი, ჩემ პირადი ბედნიერება არაფერთ არ მიღებს, ოღონდ შენ დაგეხმარო. თავგანწერული სიყვარული უფრო მაღლა დგას, ვიდრე რომანტიკული სიყვარულიც. მე იგივე ვარ, ვინ სოფელს არ ამოვკრებ კიტრად, ბერად, ის სიკვდილი მოყრისათვის თამაშად და მიჩანს ღერად. აი რაღაც უფრო მაღალი რაღაც აღმოაჩინა. აი ქრისტიანობაში არის ეს ყველაზე მაღალი არის ღმერთის სიყვარული, უპირობო სიყვარული ღმერთის. და ქრისტიანი ავტორები ფიქრობენ, რომ ეს ღმერთის სიყვარული ის კი არა რაღაც მარტო მოვალეობა, აი ღმერთი გიყვარდეს ბიბლიაში მოვალეობაც წერია. გარკვეულად ესა შენი რეალური დანიშნულება, ანუ ონტოლოგიური დანიშნულება. ნეტარეგუსნი ამბობს, რომ სული შფოთავს და შფოთავს, შფოთავს და შფოთავს. ამ ტალღებში ცხოვრების ხანაკეთ, ხანიკით, სანამ არ დაშოშმინდება შენში ღმერთო. თქოს ღმერთი არის აი საბოლოო ნავსადგური შენი სულის. ერთადერთი ნავსადგური როგორ ის კი არა გაჩერდი რაღაცა. ნავსადგური რა გაგებით, რომ შენი სული ნავსადგური თუ ღმერთია და ღმერთი უსასრულოა, ესე იგი შენი სული ძალიან დაფასებული არის. არაფერი მას არ დააკმაყოფილებს ღმერთის გარდა. უსასრულოს გარდა არაფერი მას არ დააკმაყოფილებს. უსასრულოდ ღირსეულია შენი სული. მხოლოდ უსასრულოდ თუ დააშოშმინებს მას. აი ესა უპირობო სიყვარული და თუ არა გაქვს, ეს თუ არ განავითარე შენს თავში, ეს გაათავისუფლე შენი სიყვარული უსასრულოს მიმართ, ღმერთის მიმართ, სრულყოფილის მიმართ, რომელსაც აქეთაც უყვარ ხარ. მაშინ შენ ჯერ კიდე არ ხარ იქ სადაც უნდა იყო. გარკვეულია კერთაყვანისმცემლობაში ხარ. აი აუგუსტინე ამბობს ეგეთ რაღაცას, რომ რა არის ცოდვაო? ცოდვა არის უსწორმასწორო სიყვარული, არასწორი უსწორმასწორო სიყვარული. ორი რაღაცა არისო. ერთი თუ რაღაცა უნდა გაიხარო და რაღაცა უნდა გამოიყენო. და შენ თუ იმას, რაც უნდა გამოიყენო, იმით იხარებო, არასწორ გზაზეც გეხარ მაშინ. და რითი უნდა გაიხარო? სამი რაღაცაა, რითიც შეგიძლია გაიხარო ურისკოთო. რა არის სამი რაღაცა, რით ურისკოთ შეგიძლია გაიხარო? აუგუსტინეს ადრეთ. აუგუსტინე ქრისტიანია. რა არის სამი რაღაცა, რით შეგიძლია გაიხარო? კი არ გამოიყენო, გაიხარო თვითმისით. რა არის სამი ურისკოთ, ყოველგვარი დაზიანების გარეშე. ეს რო იყოს ძალაუფლება არ არის, და ძალაუფლება შეიძლება გაგაფუჭოს, ფული არა, არც იმდიდრე, მამაზე და სულიწინა, მეტი არაფერი. მეტი არაფერი. თუ იხარებ შენი მეგობრით, შეყვარებულით რაღაცა ისე იხარებ და ისაა შენ თავარი გახდა, იცოდე საფრთხეში ხარ. ანუ ყველაფერი კარგია, ყველა სიყვარულიც კარგია, მაგრამ საბოლოოდ უნდა გამოიყენო ეს ღვთის სიყვარულისთვის. ყველა დანარჩენი სიყვარული ღვთის სიყვარულის გამოიყენო. აუგზენ ცოტა რადიკალურიც კი არის ამაში, მაგრამ ამბობს რომ შედიხარო და ლამაზ გალობებს ისმენო, გალობების სილამაზემ არ უნდა მოგხიბლოს და სიტყვებს დააკვირდიო. ჯობია სიტყვები გაიგო, ვიდრე ამ სილამაზეს გაყვეო და ამ სილამაზის დანიშნულება ისა, რომ ღმერთთან მიეყვანეო და თვითონ ამ სილამაზეს გაყვებიო, არ შეაჩერო ამ სილამაზზე მარტო გულიო. ამიტომ სიტყვებს დააკვირდი, ფსალმების უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ის რა ლამაზად იგალობებაო. აუგუსტინე ცოტა რადიკალია მაშინ, მაგრამ ნუ ეს ახასიათებს. ანუ ყველა სიყვარული დაარეგულირო ღვთისადმი სიყვარული. და მოყვასი უნდა გიყვარდეს როგორ? ღმერთი მოყვასი უნდა გიყვარდესო, მაგრამ ღმერთისთვისო. ეგეთ რაღაცა ამბობს. აი აქაც ის იდეა რა, ეს მღვდელსახური ეს ელი რო თავის შვილებს არ ამხელს. აუგუსტინე ამბობს, მოყვასი გიყვარს, იმიტომ რომ შენ და მოყვასი ერთად მიდიხართ ღმერთისკენ. და ამაში უნდა დაეხმაროო შენს მოყვასს.
ის თუ შენი მეგობარი, იმიტომ არის შენი მეგობარი, სასწავლო ანეკდოტებს გიყვება და მასთან კარგ დროს ატარებდა. ეს არ არის ეს არ არის მეგობრობის სწორი საფუძველი, ასე ვთქვათ რა. ნამდვილი მეგობრები ისინი არიან, ვინც მისწრაფებულები არიან სულისხსნისკენ, თუ ქრისტიანი ხარ და ქრისტესკენ ანუ. და მის ცნებებს ასრულებ და ერთმანეთს ეუბნები, აი ნახე ეს როგორც დიდი მსახიობი რო ჩამოვიდესო კართაგენში ეს ავგუსტინეს მაგალითია. მეგობარს დაუძახებო და შენ კი არ უნდა მოდი ერთმანეთს უყურო და აი შეხედე რა მაგრა თამაშობს ეს მსახიობი, ნახე რა მაგარია, ნახე ეს რა ილეთი გააკეთა. აი ესე არის ქრისტიანებიც, აი ნახე ქრისტემ ეს თქვა, ეს გააკეთა, ეს შეასრულა. აი ქრისტეს ბაძვაში უნდა ჩამოყალიბდესო ეს ნამდვილი მეგობრობაა. ანუ მოყვასი უნდა გიყვარდეს ღმერთისთვისო, ეს ამას აღნიშნავს ავგუსტინე. რა არის აი ქრისტიანობაში მართლა ეს სიყვარულმა ეს განზომილება მიიღო ღვთიური და მოვალეობითია რა შეიყვარეთ ახალ ცნებას გაძლევ თქვენ. რა არის ახალი ცნება? შეიყვარეთ ერთმანეთი და დააბოლოეთ. ახალი ცნება, შეიყვარეთ ერთმანეთი და დააბოლოეთ ეს ფრაზა. ხო არც ქრისტიანები ყველანი. ნუ მოეტესობა რა. და ეს უნდა ვიცოდეთ, ხო, ახალ ცნებას გვაძლევს ჩვენი რელიგიის დამაარსებელი. ხო უნდა ვიცოდეთ რა ახალ ცნებას გვაძლევს, რა არის ახალი ცნება? რატო არ ვიცით? ხო, მაგრამ ფრაზა უნდა დავაბოლო, ახალ ცნებას გაძლევთ ხა. მოსეს 10 ცნება ვიცით, ხო და ჩვენი რელიგიის დამაარსებელი ამას ახალ ცნებას გაძლევთ და არ ვიცით რა არის ახალი ცნება. ახალ ცნებას გაძლევთ თქვენ, გიყვარდეთ ერთმანეთი, დააბოლოეთ. არა, ეგა ძველი აქვს, მაშინ ახალი ცნება არ გამოდის. ზუსტად. გიყვარდეთ ერთმანეთს, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. და ქრისტემ როგორ შეიყვარა ადამიანები, როგორც თავისთავად თუ უფრო მეტად. უფრო მეტად. მათთვის იქამდე რომ მათთვის სიკვდილეც წავიდა, როგორ სიკვდილეს, ან სადისტურ სიკვდილზე მისცა თავისთავად. მათი გადარჩენისთვის, ხო? ამიტომ ახალი ცნება გამოდის, რომ აი ქრისტესავით უნდა შეიყვარო სხვა ადამიანიც და როგორ უნდა შეიყვარო ქრისტესავით სხვა ადამიანი? ამის შანსი არის ნული. ნაგაგებითაა ნული, რომ მარტო შენი ძალით ამას ვერ შექმნი, ვერ გააკეთებ. ფაქტიურად გეუბნება ქრისტე, რომ ისეთ ცნებას გაძლევ, რომელსაც ჩემს გარეშე ვერ გააკეთებ. ფაქტიურად გეუბნება, მე ისეთ ცნებას გაძლევ, ერთად უნდა გავაკეთოთ. ამიტომ მთელი ქრისტიანობა მასზე სინერგიაზე არის მთელი ქრისტიანობა, რომ შენ თუ გინდა კეთილი საქმე აკეთო, უნდა იცოდე, რომ ეს უნდა ამას თვითონ შენი ძალებით ვერ გააკეთებ ბუნებრივი მონაცემებით, არამედ უნდა მიიღო მადლი, რწმენი და მადლთან ერთად, მადლი არის ღმერთის მოქმედება შენში. ღმერთის მოქმედებასთან ითანამოქმედო. და ამ თანამოქმედებაში, ანუ სინერგიაში, პავლეს სიტყვებია, სინერგოი, პავლეს საკმაოდ სიკულთაშია, სინერგოი თუ თეო, ანუ ჩვენ ვართ ღმერთის თანამოქმედები. შემაშინებელი ქრისტიანობაში ეს არის, რომ შენ თუ არ დაიწყე ისევე ყურება სამყაროსი, როგორც უყურებს ქრისტე, მოკვდები, ანუ დაიღუპები სამუდამოდ. ან ხდები ქრისტე და ამოქმედებ მას შენ გულში და თანამშრომლობ მასთან, ან არა და იღუპები სამუდამოდ. მარადიულად. შუა არ არის. ამიტომ ქრისტიანობა ძალიან შემაშინებელი ამ გაგებით. ერთის შემაშინებელი არ ვამხat ცუდი გაგებით. ამ გაგებით შემაშინებელია, მაგრამ ისე ეს არ არის ძნელი. როგორც გვეუბნება თვითონ სახარება, რომ უღელი ჩემი ტკბილია და ტვირთი მსუბუქი, იმიტომ რომ ამას შენ კი არ აკეთებ, მაგრამ ერთად ვაკეთებთ. მაგრამ ქრისტიანობა არის მადლის რელიგია, მიიღე ეს მადლი. თუ მადლი არ მიიღე, მაშინ ქრისტიანობის აღარ არის. დაარქვი, რა ძინება ქრისტიანობა არ ქვია, მაგრამ აი ეს მილიარდობით ქრისტიანი რო არის დედამიწის ზურგზე, ეს თითოეული ეს მეინსტრიმი ყველა ქრისტიანობაში ასწავლის, რომ მიიღე მადლი და ამ მადლით მათთან ითანამშრომლებ. არის ხა ცოტა გადაჭარბებული სწავლებებიცაა მადლზე ხანდახან ხა ევანგელისტებთან შეიძლება გადაჭარბებულიც იყოს, მაგრამ აი მეინსტრიმში მართლმადიდებლობაში, კათოლიციზმში, მეინსტრიმულ პროტესტანტიზმშიც უფრო ეს არის, რომ ადამიანი და მადლის თანამშრომლობა. აი ძალიან სულიერი ქადაგება მოვისმინა ეს ბოსტონში წამოყვანა ჩემ დედაშვილმა პროტესტანტულ ეკლესიაში. და ახლა მე პროტესტანტი არ ვარ, მაგრამ აი დავინტერესდი, მე წავედი და ეს პასტორი კითხულობდა ქადაგებას. და თავიდან დაიწყო რაღაცა შაყირები, რაღაცა გართობა ხალხის და ვიცინოდით რაღაც, მეთქი რა არის ეს ქადაგებაა თუ რაღაც კომედი შოუა. კომედი შოუ იყო რა, ფაქტობრივად პირველი 1-10 წუთი. მეთქი აი ეს ყოფილა პროტესტანტული კომედი შოუ, მაგრამ მე თურმე ეს ყოფილა შესავალი რაღაცა
ეს აუდიტორია გადმოიყვანა რაღაც ამ ტალღაზე თავის შექმნა რაღაც ისეთი უშუალობის ატმოსფერო და მე ისეთი სერიოზული და ისეთი საინტერესო და ღრმა ქადაგება წაიკითხა, რომ აი იშვიათად თუ მომისმენია სადმე სხვაგან ეგეთი რაღაცა. დააკავშირა ეს რაღაცა აღდგომა, ქრისტეს აღდგომა და მტრის შეყვარება. აი ის როგორც ადამიანისთვის შეუძლებელია მკვდრეთით აღდგომა ღმერთის გარეშე, ღმერთი აღადგეს ადამიანს მკვდრეთით, ისე მტრის შეყვარება შეუძლებელია ადამიანისთვის თუ ქრისტე არ დაეხმარება. ანუ მტრის შეყვარება არის, რომ შენ აღდგე ქრისტესთან ერთად, აი ქრისტეს მისცე საშუალება აღადგინოსო. ანუ მასთან ერთად შეგიძლია მარტო მტერი შეიყვარო და უმისოდ შანსი ამის არის ნული. ვერც ერთი რელიგია ვერ გასწავლის მტრის შეყვარებას. ბუდიზმი გასწავლის უბრალოდ არ შეიძულო. ძველი ახმა გასწავლის, რომ შურის ძიება მემომანდე და შენი არ არის, უბრალოდ არ იზიო შური, მაგრამ შეიყვარე მტერი ასე აქტიურად ეს ქრისტიანობაში არის და შეუძლებელია. შეუძლებელი არის შესაძლებელი ღმერთისთვის. ეს მომენტია, რომ სხვა პერსპექტივით შეხედო რაღაცა. მე კი არ მე ვხედავ ამ პერსპექტივაში. მე დაახლოებით ხვდები რას ნიშნავს ეს. და ვიცი რომ იქით უნდა წავიდე. მაგრამ ამის მოპოვება არის, რა ვიცი, ძალიან ყველაზე რთული რაღაცა. და იშვიათი მარგალიტი რო ქვია ბიბლიაში, ეგ არის ზუსტად. ანუ იმ პერსპექტივაში შეხედო ყველას, რომ შეძლო ეს. არის იანე ოქროპირის აქვს მაგალითად ეგეთი ქადაგება ერთად შეიძლება დაგეხმაროს ამის გაგებაში ადამიანს ეს ქადაგება რომ აი რომ ცულს რო გიკეთებსო სხვა ადამიანი მტრულად გეყრობა რაღაცა გამცირებს რაღაც შეურაცხყოფას გაყენებს რაღაცა უნდა იცოდეო რომ ბუნებრივად ის ადამიანი ამას არ გააკეთებდო ღმერთმა არ შექმნა ეს ადამიანი რომ ეს გააკეთებინაო ესე იგი თვითონ ის არის მსხვერპლი რაღაცისო თვითონ ის არის რაღაც დემონური ძალების რაღაცა ბოროტი ძალების მსხვერპლი არისო და ამიტომ ეგექცევა ასეო თორე ის რომ მსხვერპლი არ იყოსო თვითონ ხო ასე არ მოგექცეოდაო თავის ამ დანიშნულებაში რაც ღმერთმა მასში ჩადო და არ დავამსგავსოთო იმ ძაღლსო ქვას რო ვესვრითო და ჩვენზე არ უნდა გაბრაზდესო და ის ქვაზე ბრაზდება და კბილებს იმტროს მე ქვის კბენითო ასევე ჩვენ რო ბოროტდებითო ადამიანზე რომ ცუდ გვიკეთებთ ჩვენ ამ ძაღლს ვემსგავსებითო რომ კბილებს ვიმტროვთო მე ამ ადამიანზე გადაგვაქვს ბრაზიო და სინოში ეს ადამიანი შევიბრალოთო და ბრაზი უნდა გადავიტანოთ იმ ცოდვაზე რომელმაც ეს დაიმორჩილა ეს ადამიანი და თავის ხერპად აქციაო აი თუ ეს ამ საინტერესო ამ ხედვაზე თუ ეს იონე ოქროპირის ეს ხედვა ქონდა როგორ ის აპარაკო და თავის სამყაროდან გელაპარაკებდა აი მე ვარ ამ სამყაროში და იქიდან გელაპარაკები დამწყები ქრისტიანები ჯერ იმ სამყაროში არა ვარ თითქოს მაგრამ გელაპარაკება იქიდან აი ესეთი წმინდანი ადამიანი რომელიც აი მოდი გეპატიჟება აი შენც იფიქრე ამაზე შეიძლება ეს მოიპოვო მოპოვებადია ნატო ერთბაშად ამას ვერ შეიძლება ოჯახის წევრები არ გვიყარს წესიერად რაღაცა თანდათანობითია მაგრამ აი მიმართულებას ხედავ რომ დიდ ადამიანებს ეს მიღწეული აქვს და ისინი იმიტომ რომ თვითონ ისინი ბაძავენ ქრისტეს რომელიც თავის სადისტურ მკვლელებს ლოცავდა ჯვრიდან ეგ იყო რომ მარჯვენა ვაზაკი ის მარჯვენა ვაზაკის და მარცხენა ვაზაკი ორივე გმობდა ქრისტეს და აგინებდა მაგრამ მე რომ ნახა მარჯვენა ვაზაკმა რომ ეს ვინ არის თავის სადისტურ მკვლელებს უდანაშაულოდ ასე აწამებენ და მაინც ლოცავს ეს არის მესია და მომიხსენე შენ რომ მოხვალ შენს მარადილ სამეფოში მეც იქ მომიხსენე რომ აი ეს გაღიარე და დღეს შენთან იქნები სამოთხეში ანუ ის რაც ქრისტემ გააკეთა ის მარტო კითხონ კი არ გააკეთა და გაწყდა ჩვენ შორის ურთიერთპირი ის ამას რომ მე რაც გავაკეთე უნდა მომბაძო ჩემთან ერთად ეს ბაძო არის რომ მე შენში მოქმედებ და შენ შეძლებ ჩემთან ერთად ამის გაკეთებას აი მთელი ეს იდეა არის სინერგიის იდეა და განხრთობის იდეა. ამით დავამთავრებ დღევანდელ ჩემს საუბარს, იმიტომ რომ ამაზე იყო ეს თემა. მადლობა ყურადღებისათვის.